მესალმებით დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარჭერს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას ეფნატევა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ აივ ინფექციაზე შიშთან დაკავშირებით. პირველ დეკემბერს აღინიშნება დაავადებასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე და ზოგადად კვირეულია ხოლმე, როცა უკვე საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით ხდება ინფორმაციის გაცვლა და სწორედ ამიტომ აღნიშნავენ პირველ დეკემბერს შიშთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს. ჩვენც დღევანდელ დღეს გადაცემაში ვისაუბრებთ, თუ ზოგადად რა არის, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მენას და მაყურებელს, რა არის ეს დაავადება, როგორ ხდება მისი გამოვლინება და როგორ უნდა ვუკურნალოთ რა გზები და შევეცდებით კიდევ ერთხელ უფრო ინფორმირებული გავხადოთ ჩვენი მენები. სწორედ ამ საკითხებზე დაკავშირებით საინტერესო რჩევებს მოგცემს ოჯახის ექიმი ქეთევან კალანდაძე. მოგესალმებით ბატონო ქეთევან და მადლობა სკითხვით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით თქვენს და თქვენს მენელებსაც. მადლობა კიდევ ერთხელ. აი უშუალოდ სანამ გადავართ კითხვა პასუხის რეჟიმზე, მე მინდა ჩვენს მენელს და მაყურებელს შევუთხრა კითხვათ, რომ ინფექციური პათოლოგიის შიცისა და კლინიკური იმუნოლოგიის სამედიცინო ცენტრის მონაცემებით, ეს არის სავარაუდო მონაცემები, საქართველოში ინფიცირებული 10500-მდე სავარაუდო ინფიცირების შემთხვევა. ხოლო 2020 წლის 1 დეკემბრის ოფიციალური მონაცემებით რეგისტრირებულია 8518 შემთხვევა ქვეყანაში, აქედან ჭარბობს მამაკაცების ინფიცირების შემთხვევა, რომელიც არის 6822, ხოლო ქალების შემთხვევაში გახლავთ 2176. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს რეგიონს სამხრეთ ჯავახეთს, აქ 113 შემთხვევა არის ინფიცირების გამოვლენილი და ზოგადად 2020 წელს დადასტურებულია 496 შემთხვევა. ქალბატონო ქეთევან, ეს არის ჩვენი მონაცემები, როგორც ასე ვთქვათ, პათოლოგიის ცენტრის მონაცემებია და პირველ კიდევ ერთხელ მოგვხსნათ ჩვენს მელეს, რა არის აი ინფექცია შიცი. რას ნიშნავს ახლა ეს ორი სათაური, რატომ არის? აი ინფექცია, ეს არის ადამიანის იმუნო დეფიციტური ვირუსით გამოწვეული ინფექცია. ანუ გამომწვევი არის ადამიანის იმუნო დეფიციტის ვირუსი. ეს არის რეტროვირუსების ჯგუფი და ამით გამოწვეული ინფექცია არის აივი. მაგრამ უკვე შიცი, ეს არის ამ ინფექციის ბოლო სტადია, როდესაც უკვე თავს იჩენს კლინიკური ნიშნები. ანუ ადამიანი შეიძლება ამ ინფექციით დაავადებული იყოს წლების მანძილზე, 7 წელი, შესაძლებელია 10 წელიც, მაგრამ არ იყოს არაფერი გამოვლენილი და მან არ იცოდეს ამის შესახებ. მაგრამ უკვე იმ სტადიაზე, როდესაც კლინიკა იჩენს თავს, ეს არის შიცი, შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი. ესე იგი გამოჩნდა კლინიკურად ნიშნები. აი ეს არის. მადლობა ახსნისთვის. ქალბატონო ქეთევან, რომ ახსნათ ზოგადად, აი რა სიმპტომებით ვლინდება, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ აი ინფიცირებული ვართ, აი რა მე აქვს გამოვლენის სიმპტომები, რომ ჩვენ მივხვდეთ და გავამახვილოთ ყურადღება. თუ არ არის შიცი გამოვლენის სიმპტომები და ნიშნები, ჩვენ შეიძლება ვერ შევამჩნიოთ, არც იყოს და ვერ შევასწოდოს, ვერ მივხვდეთ, სანამ არ მივართ იმ ბოლო სტადიამდე, რასაც ქვია შიცი. აი შიცი ეს უკვე არის იმუნოდეფიციტის ღრმა დაზიანება, დეფიციტური ადამიანის იმუნიტეტის ღრმა დაზიანება და აქ უკვე სხვადასხვა ნიშანი იჩენს თავს. მაგალითად, როგორიც არის სხეულის ტემპერატურის მატება უმიზეზოდ, რომლის მიზეზსაც ჩვენ ვერ პოულობთ, შესაძლებელია იყოს ძლიერი სისუსტე, შესაძლებელია იყოს გახანძლებული პნევმონია, ანუ ფილტვების დაავადება, რომელსაც წამალი ვერ მკურნალობს და ვერ ხვდებით რატომ, აი აქ უკვე ეჭვი მიგვაქვს ამაზე, შესაძლებელია იყოს ლიმფური კვანძების გადიდება, შესაძლებელია იყოს ნერვული სისტემის სხვადასხვა პათოლოგიური ცვლილებები, ასევე შეიძლება იყოს თეთრი ნადები და სტომატიტი პირიზღლუში და აი ეს უკვე დეფიციტის იმუნიტეტის დეფიციტის სხვადასხვა ნიშნებით გამოვლენა უკვე მიგვანიშნებს, რომ ეს არის შიცი, ანუ ბოლო სტადია ადამიანის იმუნოდეფიციტური ვირუსის ინფექციის. გასაგებია. ქალბატონო ქეთევან, ზოგადად როგორ ხდება დიაგნოსტიკა, როგორ უნდა გავიგოთ გვაქვს თუ არა შიცი? შიცის დიაგნოსტირება ან იმუნოდეფიციტის ინფექციის დიაგნოსტირება ხდება მარტივი ლაბორატორიული სკრინინგული ტესტით. პირველ რიგში, აი ეს ტესტები უკვე
ხელმისაწვდომია მთელი საქართველოს მასშტაბით, სოფლის ექიმებისთვისაც, ქალაქის ექიმებისთვისაც და მარტივი ტესტით ეს არის ცეჰეპატიტთან ერთად კეთება უკვე ეს ერთად ხდება ამ ორი დაავადების გამოვლენა 15 წუთში პასუხი არის შესაძლებელი რომ იყოს. Თუ აქ გვაქვს დადებითი პასუხი მარტივი ტესტით შემდეგ უკვე იგზავნება პაციენტი უფრო ღრმა კვლევაზე, რომ უფრო დაზუსტებული იყოს მისი დიაგნოზი. ეს მომსახურება რომ ავუხსნა ჩვენ სმენეს, ეს უფასო არის ხელმისაწვდომია ყველასთვის, თქვა პირველადი ჩატარება, რომ გავიგოთ და როგორ ხდება ზოგადად, სად უნდა მიმართოთ, ვის უნდა მიმართოთ, რომ დავადგინოთ გაქვს თუ არა შეფასება. კი, ეს კვლევა და ნებისმიერი მასთან დაკავშირებული პირველადი კვლევას და შემდგომი გამოკვლევას და მკურნალობას არის აბსოლუტურად უფასო. დაფინანსებულია არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ და თუ რამე ეჭვი გაგვიჩნდა რომ საჭიროა ამ კვლევის ჩატარება შიციის ცენტრში ხდება პირველ რიგში, მაგრამ დღესდღეობით ეს მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება ყველგან. მკურნალობა როგორ ხდება, ეს მედიკამენტურად არის თუ უკვე როცა გავიგებთ რომ გვართ ჩვენ ამ ვირუსის მატარებელი და გვაქვსიცი და დაზუსტებით უკვე როგორ მიმდინარეობს მკურნალობა? დიახ, უკვე მოხდება უკვე პაციენტის ღრმა კვლევა და ნამდვილად დადასტურდება რომ პაციენტი დაავადებულია შიციით, ის უკვე შესაბამისი ინფექციონისტის მიერ არის აყვანილი მეთვალყურეობის ქვეშ და არის სპეციალური თანამედროვე მედიკამენტები, კომბინირებულად ხდება სხვადასხვა მედიკამენტების კომბინაციით მკურნალობა. პაციენტს შეუძლია თვეში ერთხელ წაიღოს ეს მედიკამენტი, ახლა უკვე სამ თვეში ერთხელაც არის შესაძლებელი, სამი ჩის დოზა მიაქვს. შემდგომ იდის შემოწმებაზე ექიმი. თქვენი ხმა არის? იღებს პაციენტი, ხდება შესაბამისი კვლევები, რომ შემოწმდეს ის მდგომარეობა და ასე რომ პაციენტი არის მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ შესაბამისი ინფექციონისტის მიერ. გასაგებია. ცოტა ისეთი კითხვა და ყველას აინტერესებს. ხდება თუ არა საბოლოოდ ამ ვირუსის განკურნება და არის თუ არა განაჩენი შიცი ადამიანისთვის? საქმე იმაშია, რომ ეს ვირუს რეტროვირუსების ჯგუფს მიეკუთვნება, როგორც აღნიშნე და როდესაც ის ორგანიზმში ხდება, ადამიანის ორგანიზმში ჩაშენდება მის გენეტიკურ მასალაში, გენომში. აქედან მისი გამოყვანა შეუძლებელია. ანუ წამალი ამ დონეზე მას ვერ მოერევა, მაგრამ სისხლში გადასულ ყველა ვირუსს წამალი ანულებს, კლავს. ასე რომ ის ადამიანი რომელიც ამ ინფექციით არის დაავადებული, მთელი სიცოცხლის მანძილზე არის ამ ვირუსის მატარებელი, მაგრამ თანამედროვე წამლებით, რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია და საყურადღებოა, ხდება ამ დაავადების მართვა, გადაყვანა ქრონიკულ მდგომარეობაში და პაციენტის დაავადების პროგრესირება არ ხდება, პაციენტი არის გრძნობს თავს სრულიად ჯანმრთელად და რაც მთავარია მისი სიცოცხლის ხარისხი არის ძალიან კარგი, ასე რომ ეს ადამიანი სრულიად ინტეგრირებულია საზოგადოებაში, სოციუმში, შეუძლია იმუშაოს, ის უკვე გადამდები არ არის, იმიტომ რომ სისხლში ამ წამლების მიერ ეს ვირუსი არის განულებული, ასე რომ პაციენტი საშიში არ არის აღარავისთვის, უბრალოდ მატარებელი არის ვირუსის მთელი ცხოვრების მანძილზე. აი თქვენ აღნიშნეთ რომ არ ინკურნება, არის მატარებელი და გადადების გზები სწორად ჩვენი გადაცემაც და ის კვირაც ეძღვნება ინფორმაციის მიწოდებას და ამაღლებას საზოგადოებისთვის, ცნობიერების ამაღლებას. რომ ახსნათ გადადების გზები რა არის, რადგან არის ძალიან ბევრი ასე ვთქვათ უფრო მითი რომ გადადის კოცნი, თქვათ ან ხელი შევდეთ, როგორ გადადის, რა არის გადამდები და თუ შეიძლება გენეტიკურად მოხდეს გადადება, როცა ვთქვათ დედა არის მატარებელი შიციის და შვილი შეიძლება რომ აღმოაჩნდეს? დიახ, მოგახსენებთ, გადადება ხდება სამი ძირითადი გზით. პირველი ეს არის სექსუალური გზა. მეორე ეს არის სისხლის საშუალებით, როცა დაბინძურებული შპრიცით ან დაბინძურებული ამე მახვილის აგნით შესაძლებელია მოხდეს შეჭობის გზით ეს გადასვლა, ან ჰემოტრანსფუზია, ანუ სისხლის გადასხმის დროს თუ გაიპარა ასეთი სისხლი, ან ტრანსპლანტაციის დროს თუ მოხდა გადანერგვა, ანუ სისხლით მეორე გზა და მესამე არის პერინატალური, ანუ დედიდან შვილზე. ფეხმძიმე დედიდან შვილზე, მშობიარობის დროსაც და ასევე მეძუძური დედის ძუძუთი კვების დროს, შვილის დროს შესაძლებელია ხდემოხდეს გადადება. მაგრამ თუ პაციენტი კიდევ ერთხელ გავამახვილებ, მაგრამ თუ პაციენტი მკურნალობს,
მაში მის სისხლში ეს ვირუსი არის განულებული და ასეთი პაციენტი გადამდები არ არის. არის ისეთი შემთხვევა, რომ თქვა დედიდან შვილზე არ გადავიდეს და მამის შემთხვევაში ხდება, როცა თქვა მამას პრინციპში დედასთან როცა კონტაქტშია, ამ შემთხვევაში შეიძლება, რომ დაი ბავში ისე იმოქმედოს, თქვა არ იცოდეს მშობლებმა. თუ მამა არის შიცით დაავადებული და სქესობრივი გზით დედას გადაედო, ასე შემთხვევაში დედიდან რა თქმა უნდა შესაძლებელია, თუ ძუძუს აწოვებს ან თუ იმშობიარან ფემზიმობის პერიოდში შესაძლებელია შვილზე გადავიდეს. რამდენად ხშირი არის დეტალობის შემთხვევა, თქვენ როგორ გაქვთ ინფორმაცია, როცა ეს უკვე აღარ ექვემდებარება დაგვიანებულია მკურნალობა და გვიან მიმართავს ექიმს პაციენტი და რამდენად ხშირია გარდაცვალების შემთხვევები? იცით, ეს დაავადება პირველად მაგალითად საქართველოში 99 წელს იქნა გამოვლენილი და შესწავლილი. Ну, машин მე დამამთავრებელი კურსი სტუდენტი ვიყავი და ჩემი პედაგოგები ამის შესახებ საკმაოდ რაღაც ბურუსით მოსული იყო დაავადება და გარკვეული შიშები იყო მის შემდგომი პერსპექტივით რა შეიძლებოდა ყოფილიყო. სიტილიანობას თავიდან რა თქმა უნდა ეს უფრო მეტი იყო, სანამ ადამიანების ცნობიერება შედარებით გაიზრდებოდა და განსაკუთრებით პირველ წლებში ძალიან დიდი წილი ამ დაავადების მოდიოდა ნარკომომხარებლებზე, ვინც ინექციებს მოიხმარდნენ. დღესდღეობით უკვე ასეთი მაჩვენებლები რა თქმა უნდა აღარ არის, სიკტილიანობაც აღარ არის, იმიტომ რომ ადამიანების ცნობიერება ამის შესახებ არის საკმაოდ მაღალი და დღესდღეობით უნდა ითქვას, რომ ყველაზე მაღალი მაჩვენებლები დაავადების არის სექსუალური გზით გადაცემას და მათ შორის ჰეტეროსექსუალური დაუცველი შემთხვევითი სექსუალური კავშირები არის ძალიან დიდი რისკია. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ უნდა გავაკონტროლოთ და თქვით, რომ ეს ყველაფერი უფასოა. რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება მოხდეს თქვა ანალიზის გაკეთება? რამდენ ხანში ერთხელ უნდა გააკონტროლოს ადამიანმა თავი, რომ მაინც მიაღწიოს და თავიდანვე დაიცვას თავი, რაღაცა მაინც ავარიდოს ინფიცირებას თავი? ან ადრეულ სტადიაში მიუსწროთ, ასე რომ ვთქვა. კი, ახლა ამ ტესტირების ჩატარება რუტინულად ასე არ ხდება, მაგრამ თუ ჩვენ ვიცით რა შემთხვევაში ვართ რის ჯგუფი და ეს ვართ იმ შემთხვევაში, თუ გქონდა დაუცველი შემთხვევითი სექსი, თუ გქონდა დაბინძურებული შკრიცით ან რაიმე სამედიცინო ინსტრუმენტებით მოხდა ჩარევა ჩვენს ორგანიზმში, ან თუ მოხდა გადანერგვა ორგანოების გადასხმა სისხლში და შესაძლებელია ჩვენ ვართ რის ჯგუფი, სასურველია რომ აი ამ შემთხვევიდან, როდესაც ჩვენ შეგვექნა საშიშროება და დავფიქრდით ხომ არა ვართ რის ჯგუფი, უნდა გავიდეს 3 თვე, რომ გამოვლინდეს უკეთესად ანალიზების შედეგად პასუხი. ანუ 3 თვის მერე შესაძლო შემთხვევიდან უნდა გავიკეთოთ ანალიზი ჩიცის ცენტრში, აკმო. როგორ ხდება, ანუ თქვენ ვიცით, რომ ჩართული ბრძანებით ამ პროგრამაში და გიწევთ ადამიანებთან შეხება და ინფორმაციის მიწოდება. თქვენი მხრიდან როგორ არის ჩართულობა და კონკრეტულად ეს უბანთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ, რამდენად აქტუალური არის თუნდაც მომართვიანობა თქვენთან და თქვენი მხრიდან როგორ ხდება ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებაში? ინფორმაციის მიწოდება ძალიან მნიშვნელოვანია და აი სწორედ ამიტომ არის ეს პირველი დეკემბერი, რომელიც დაარსდა როგორც ჩისტაბძოლის საერთაშორისო მსოფლიო დღე, ამიტომ ამ დღეს კიდევ ერთხელ ხდება შეხსენება და მასმედია ამაში ძალიან გვეხმარება და დღესაც საზოგადოებრივი პირველ არხზე მიდის რგოლი, სადაც ამის შესახებ ინფორმაციას გვაძლევენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საინფორმაციო საშუალებებს აქვს დიდი ძალა, რომ საზოგადოებაში ცნობიერება ამაღლოს. რა თქმა უნდა, ჩვენ ხრივაც შესაძლებლობის ფარგლებში ვახდეთ, აი ახლა ეს სწორედ ეს პროგრამა, როდესაც ცეჰეპატთან ერთად ინტეგრირებულად ხდებოდა კვლევა და სკრინინგი მოსახლეობის, შესაბამისად გასაუბრებაც მიწევდა მოსახლეობასთან, მომართვიანობა იყო, თუმცა ცოტა ხელი შეგვიშალა პანდემიამ, მაგრამ მომართვიანობა იყო მაინც ძალიან მაღალი, მოცვა იყო პაციენტების საკმაოდ მაღალი და ჩვენ დავიმსახურეთ სამცხე-ჯავახეთის რეგიონმა, ამ მხრივ დავიმსახურეთ მაძლა ჩეკება და ვამაკია ამ მხრივ. ძალიან კარგი იმედი რომ ჩვენი რეგიონი და ზოგადად საქართველოშიც დაიგრევა ის სტერეოტიპები, თუნდაც რომ უგულებელ ყოფილ ხოლმე შიცი დაავადებულ ადამიანებს და ანუ არ შეიძლება, რადგან სტიგმა რომელიც არასწორია, კი.
მე თქვენ გარკვევით აღნიშნეთ თუ რა მხრივ შეიძლება გადაედოს და არ ხდება თქო დაიწყეთ ვანი გზებით გადადება ამ ინფექციის. მადლობა კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ აი და გადაცემის განმავლობაში თქვენი საუბრეთ ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე და საბოლოოდ რომ შევაჯამოთ და ჩვენს მენეჯერს და მაყურებელს კიდევ ერთხელ რომ მივცეთ რეკომენდაციები და რჩევები რას მიაქციო ყურადღება, როგორ გაითვალისწინოთ, რა უნდა გაითვალისწინოთ და რა უნდა იცოდნენ და ამის დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. კი, კიდევ ერთხელ შევაჯამოთ და ვთქვათ, რომ რის ჯგუფებს მიეკუთვნებიან და გადადება ხდება დაუცველი და შემთხვევითი ჰეტეროსექსუალური კავშირებით, როდესაც არ ხდება გამოყენება კონდომების ან პრეზერვატივების და რის ჯგუფებს წარმოადგენენ სექს მუშაკები, ასე ვთქვათ. რის ჯგუფებს წარმოადგენენ ჰომოსექსუალური მამაკაცები. ასევე გადაცემა ხდება სისხლის საშუალებით და ამიტომ ყველა დაუშვებელია დაბინძურებული შპრიცების მოხმარება სხვადასხვა ჯგუფებში. უნდა იყოს აუცილებლად ერთჯერადი შპრიცი, აუცილებლად ყველა სამედიცინო თუ სტომატოლოგიური თუ რომელიც მოიხმარს ისეთ საგნებს, რომლებსაც სისხლთან აქვს კავშირი, უნდა იყოს კარგად გასტერილებული და უნდა იცავდნენ ყველა წესებს და ასევე თუ ჩვენ გვაქვს შიში და რაღაც გარკვეული შემთხვევა იმის რომ შესაძლებელია დასნებონებული ყავით, აუცილებლად სამი თვის მერე ამ შემთხვევიდან უნდა გავიკეთოთ გამოკვლევა. ეს ტიპი. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის, ჩვენი საზოგადოების, ჩვენი მსმენელებისთვის, საკმაოდ საინტერესო რჩევები მოგვეცით და ამ დაავადებასთან დაკავშირებით მე იმედ ვიტოვებ რომ მისტიგმები რაც არის დაკავშირებული შიდთან მიმართებაში დაიმხრევა და ჩვენ ჩვეულებრივად ვითხოვებთ ანუ ადამიანები ერთმანეთთან არ გამოყოფთ ასე ვთქვათ ვირუსის და ინფექციის. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ და ჩვენს მენეჯერს და მაყურებელს შევახსენებთ რომ ჩვენ საუბრობთ HIV ინფექციაზე შიდთან დაკავშირებით თუ რა არის ზოგადად როგორ მინდება როდის უნდა მიმართოთ ექიმს და როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა. ამასთან დაკავშირებით კი საინტერესო რჩევებს გვაძლევთ და ოჯახის ექიმი ქეთევან კალადაძე მადლობა ქალბატონო ქეთევან დაგემშვიდობები. მადლობა და ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. თქვენც ასევე ჯანმრთელობას გისურვებთ. მე კი ჩემს მენეჯერს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები, მომდენო ხუთშაბათ. ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად შევხვდებით.